ჩვენი გეგმა ძალიან მარტივი ჩანდა, მაგრამ გზა მიტოვებულ სოფლამდე სულ სხვა რამეს გვიმზადებდა. ხრით просто. დაბლა ჩავდივართ. ჩვენ ვიყიდეთ ერთი მანქანა ერთი მარტივი მისიისთვის. ჩავაღწიოთ საქართველოს ერთ-ერთ ყველაზე ცივ ადგილას, იგივე საქართველოს ანტარქტიდაზე. მეორეც უნდა ავაფეთო. მეორეც რატო ამასაც აფეთქებთ? მაგრამ ეს მისია მხოლოდ მანქანის ყიდვას არ ეხება და არც რთულ გზას. ჩვენი მისიაა კროკოსნიქების წაღება თბილისიდან იმ ხალხისთვის, რომელიც ცხოვრობს საკმაოდ შორს, რთულ ადგილას. ცოტა მიუდგომელ ადგილებში ვარიგებთ რა კროკოს და თუმცა თავი კითხვაა, საერთოდ მივახცევთ დანიშნულების წერტილს. აი, ეხა გრძნობ? ხო, როგორ გაგზო? თულები წინ მიდის და კუზაოდაც. რაც უფრო უახლოვდებით მიტოვებულ სოფელს, მით უფრო რთულდება გზა. თოვლი, ყინული და მანქანა, რომელსაც არც ხიდი უარგა და არც სავალი ნაწილი. აბა წავიდა. საერთოდ აქ თოვლში თუ ცუდად გილაშარჩი, რამდენიმე საათი უნდა ელოდო დახმარებას. ან გამლელების იმედზე უნდა იყო, რომლებიც არც ისე ხშირად დადიან ამ ადგილზე. დელივერი გაიჩნდა, ხო? მაგრამ ყველაზე მეტად ეს კი არ გვაინტერესებს, მანქანა გაკაჩავს თუ არა ბოლომდე. არამედ ის, რომ თუ დავბრუნდებით საერთოდ სახლში დღეს. ჩვენი მისია არის, რომ ეს კროკოსნეკები იქ ხალხი ვინც არის დარჩენილი გავასინჯოთ და ვანახოთ რამდენად გემრიელია. თუ ვერ შევასრულეთ კიდე, ალბათ კარგად გეცოდინებათ, რაც გველის ერთი თვე უფასოდ უნდა მომიმსახუროთ ჩვენ მეგობარ კომპანიას კროკოს. და პირდაპირ ხო არ გადავიდეთ მანქანის თემებზე და ავარჩიოთ. იმედია $800 არ არის ბიუჯეტი. ბიუჯეტი ახლა გვაქვს ჩვენ $1100. მადლობა კროკოს ხოთა შევასრულე ბიუჯეტი გაგვიზარდა. რო დამირეკე, მე დავიწყე, არ ვიცოდი, სად მივდიოდი. ჩემი დავიწყე $800-იანი მანქანების ძებნა რა და. ხო. რაღაც ტვინგო ავარჩიე და ტვინგოთი იქ ვერ ავიდოდი. რომელი ის ტვინგო? ის ჩვენ რო ყავდა გადაცემაში? საკათმე, მედაც მაგას. ტვინგო იყო რაღაცა. არა, მანახე. ძალიან ლამაზი იყო ის. არა ბიჭო, Volkswagen Polo არა. პოლოა ეს, ხო. პოლოა. ეს ძალიან ძერსკია, მაგრამ პოლოთი იქ ვერა. არა, ვერავად პოლოთი იქ. მე არ ვიცოდი სად მივდიოდი. კაი. კაი სამარა, ნახე, დალიფტული სამარა არის. ამ სიმაღლეა ბიჭო. ამას შეხედე. აუ, დისკებს ყიდის მარტო. სოროქშესტი რო ვიყიდო და დავიტოვოთ მე. მე მაი აუტოზე ვეზებ და ხერო თავის ვაზ კლუბში ეძებს მანქანას. მაგარი მანქანები იჩნდება ხოლმე. აი, ტვინგო. ხო, ეგ არის ტვინგო. ეგ აღარ დამანახო. დღესაც არ გასულია ისეთი საშინელი სუნი იქა. ეგ ოკა არ არის ძველი? ფასი რა აქვს? $1100. დაურეკე, აბა, 2.7 ძრავი კი აქვს, მაგრამ მოდი დაურეკე. შენ დაურეკე. სიმაღლე ამ ხელა აქვს, ნახე. ძირს არ დატოვებს რა, სავეცკია ეს გზაზე არ არის ნას. გზაზე მაშინ ასფალტი არ არსებობდა. ხო, გზაზე უფრო ვერ დადეს. ჩემი ბავშვობაში აქ სუნი წაიყარა ხო. ახედით ეგის ნახე, ხვაფენილი არის. ალო. ალო. გამარჯობათ, მანქანაზე სწორად გირეკავთ? დიახ, არის იქით თებული. მეორე ნომერი? მიხეილ, გამარჯობათ. გამარჯობა. მანქანაზე გირეკავთ იმაზე, რა ქვია, მე მგონი ოკას ეძახდნენ მაგ მანქანას ადრე. დიახ. სად არის ტერიტორიულად ეგ მანქანა და რა ჭირს ეგ რომ მითხრათ? არაფერი ისეთი რა, ეხლა ძველი მანქანა ძვირმანებით დაჭერდება. თაურებრივად იქოქება დადის. აკუმულატორი არა აქვს. კი, რამე უჭირს ისეთი, რამე კაროკა ან ძრავი ხმაურობს, ან რამე ისეთი. არა, ძრავი კაროკა, რამე ცეპლენია, კაია. ტექ ინსპექტირება მაგას არა აქვს, ესე იგი, ხო? არა. გას ეგ მანქანა კინოფილმისთვის ვიყიდეთ გადაღებისთვის. რა საინტერესოა, ჩვენს გადაღებისთვის გვინდა ეგ მანქანა. თქვენ მეორეც ამყავს ეგეთი ფუტლარი. ზავის და იმის გარეშე ეგეთი. არა, ჩვენ გვინდა რომ გავაგოროთ. ჩვენ ვერ მივედით მაგამდე რომ ავაფეთქოთ მანქანები, ჩვენ მოძრავი გვინდა ჯერჯერობით. მოდი მაშინ რაღაც ვარიანტებს მე კიდე გადავხედავ. თუ ვერ ვნახე, გადმოგირეკავთ ერთი ალბათ 20 წუთში. კარგი ბატონო, მადლობა. მოდი ერთი რამე კიდე გავაზროთ. ეგ თუ ვერ ან არ მოგვეწონა რაღაცა, რომ ბევრი ვარიანტი გქონდეს. კაი, მოძებნე. აუ, ეს ვიყიდოთ რა. მე გამოვისყიდი. ზაპოროჟეცში.
ცოტა მიწას აქვს შეჭმული, თორე დავჭრა და კაბრიოლეტით ვიარ. აუ არა და ბიჭო ძალიან ღადაობა იქნებოდა ამ მანქანით სადმე წასვლა. ზღვაზე ან სადმე. არა, ზღვაზე ვერა. ანუ ღამე 3 საათზე უნდა წახვიდე, რომ საცობებს არ მოხდა. ხო, და საცობებში. სეზონზე არ უნდა წახვიდე, რომ იქ უკვე ჩვენი საცობში ხო, ეგ. არხი გამოიწერეთ და მე გპირდებით, რომ ზაპოროჟეც ვიყიდით და სადმე შორს წავალთ. იმიტომ რომ მგონია რომ ძალიან საინტერესო იქნება ამ მანქანით თავგადასავალი. 30,000 გამომწერზე ხე რომ მეყავს ზაპოროჟეცით ბათუმში. ბიჭო, მართლა გაძვირებულია მანქანები. აი რაღაცა პაჯეროც გაიჩნდა. აბა ნახე. ხიდები აქვს შესასვლელი, ხმაურობს. სავალი ნაწილიც გასაკეთებელია აქ. $1,800 უწერია მაგრამ. ხიდები გავგიკეთოს და სავალდი და თუ არა და ჩვენ გავაკეთებ და ძრავი შეგვიცვალოს და ჩვენ გავაკეთებ და დაგვიკლოს. საბოლოოდ ოკას ნახვა გადავწყვიტეთ, რადგან სურათებიდან ძალიან რთული მისახვედრია ეს მანქანა ბოლომდე მოგვატარებს. თუ პირიქით ეს აღმოჩნდება ჩვენი ყველაზე დიდი შეცდომა. სიმართლე რომ თქვა, გული უფრო ცუდს მიგრძნობს. ხეროს რა დაუმუღამე, იცი? აი ესეთ ჩელენჯებზე მიდის ხოლმე ამ მანქანით რა. ჯიპით არ მიდის ხოლმე, რომ ვიღაც მელეხი არ ეგონოს და ბიჭო, ეგრე უნდა. აუ, უკაცრავად, ოკაზე თქვენ გესაუბრეთ? დიახ. მოდიხართ ხო მანქანასთან? რა თქმა კი, და მოვდივარ მანქანით. აი ბატონო. რა მანქანით ხარ? Honda Civic არის, ცოტა ძველი Civic-ია. თეთრია. კიდე მყავს ძველებური მანქანები. რეები ყავთ ისე მაინც რო ვიცოდე. ნორდევიტები მყავს, ვასმოები მყავს, ვაკირავებ მანქანებს, აპაროჟეტი მყავს. ხო. გამოციკლია. ვა, საინტერესოა ძალიან. ძველებური მოტოციკლეტები მყავს. უი, რას ამბობ? ვა, ძალიან საინტერესოა. ძველებზე ბევრი რამე გჭირდებათ რა ხოლმე, ვაკირავებ ის და მოგზავნით და კი ბატონო, კი, აი, იმას ვქნათ, გავიაროთ, რო შეგხვდებით გავიაროთ. კარგი ბატონო, მადლობა. აუ, ფასი რა ქონდათ ბიჭო? $1,100 მე მგონი. $1,100? მართალია ზოგჯერ გვავიწყდება მანქანის ღირებულებები, თუმცა არასდროს არ მავიწყდება ყველაზე სანდო კრიპტოსაფულე საქართველოში, CoinMania G, რომელიც 2017 წლიდან ოპერირებს ბაზარზე და 9 წლიანი გამოცდილება აქვს. ლიცენზირებულია საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ და ჰყავს მხარდაჭერის გუნდი, რომელიც 2017 წლიდან 24/7-ზე ემსახურება მომხმარებელს. შემიძლია მე პირდაპირ ბოლო ფასი ვკითხო რა და თვითონვე მეტყვის მაგას. აი ეს არ არის? კაი ფორმაშია ბიჭო. მაგარვიძი. სალამი. ხო შეგვიძლია თან გადავიღოთ. კი, მაგრამ ეს არ არის. ეს არ არის? მეთქი რა კაი ფორმაშია, მეთქი ფიქრობდი. ესეა. ხო? მოგზავნით. დი ბატონო. ეს არის? აუ რა კაცია. რა მაგარი როჟა. გადავიღეთ უკრაინის ომი. ესე პოპულარული მანქანაა. რა ფილმში მოხდა? უკრაინული ფილმი. გასულია უკვე? ხო. გადაიღეს ვითომ ომია და ის გასულია ისე უკვე ეგ. ვერ არა მზად არ არის. ის მეორეც უნდა ავაფეთქოთ. მეორეც რატო ამას ასაფეთქებთ? ეს ცოდოა. ეს მართლა ცოდოა ასაფეთქებლად. პერემიჩკა გააქვთ აქ რამე? აკუმულატორს აი პრადოდან მოხსნი. რო გავიაროთ და ვნახოთ, იქნება იდეალური. რა კაცი. ფეჩი მუშაობს. თუ იცი. კი. აჰა. ეს პრობლემა არ არის. აუჩი რა, მაგრა ყავს თან გაჩერებული. ეს უნდა გადმოვდგათ მე კი არა და გამოვიყვანოთ. არა, ჩვენ გვაქვს ერთი ვარიანტი კიდე რა, მაგას ვფიქრობთ ახლა. მაგრამ ბიჭო დაგვექოქა. იქნებ ის ვარიანტი არ მოგწონს. გეხვეწები, მოგეხმარები რა. რა მაგარი ტიპია. ეს გადაღებილია ალბათ, ხო? ქარხნის საღებავი აღარ იქნება. ხო. თორე ძალიან შენახულია. რა მაგარი ტიპია, ჩემი კაი. ამას შეხედე. კაი, მოდი, ეხა მე უცბად მოხსნე აკუმულატორს, ამოვიტან, გადავქოქოთ, დავწმუნდეთ, რომ ყველაფერი რიგზეა. ოკა მართლა ძალიან მომეწონა. თან ისეთი მანქანაა, რომ თავგადასავლებს თვითონვე შექმნის ამ ვიდეოში, მაგრამ საერთოდ გაივლის თოვში? ანუ, აი ეს კითხვა ძალიან მაწუხებს. ბუსტერი მაქვს. მე აკუმულატორი რამე დევს მაგაში, რომ დავადო. ჩავდებ.
თუ რამე ისეთი დამჯდარიც გაქვს, ეს ამოქაჩავს უნდა ერთი დაგოქვა დაგოქავს და პროსტა ხო. როიქოს რამე. ფას რას ფიქრობ ბოლოს? მე რას ფიქრობ? ჩვენ რაც ნაკლებს მით უკეთეს. დავი მოვრიგდები დაგიკლებ. აი გაგაქსუ. Так, აბა სინჯე. ოპა, ეგ არის. მესამე დავარყი თავი უკვე. ჩააქრე, კი. რავი, საკაიფოდ მუშაობს. ყარუკა ცეპლენია ცხოძეა. აუ, ძალიან კაი ტიპია ჩემი კაი. რას ფიქრობ? ძალიან იშვიათი მოდი. არავის არ. გადაობა რა. საქართველოში ეს მანქანა არავის არ აქვს. 800 დოლარად თუ მოხსა წავიღოთ. რო გავიჭედოთ იქ? ის პაჯერო ხო არა ვნახოთ თელორში. ხო არ წავიდეთ თუ არა და. მაგარი პეჟო იყო. არა ბიჭო, პეჟოთი რაზე. მე უფრო წვადები ელადა. აი აირტეკი რო ვნახეთ კიდე, ერთი იმაზე ვფიქრობ. აირტეკი ცოტა მაღალი გამოვლობის არის. კარჩე, მოდი შევინახოთ ეს ვარიანტად. ეხლა ვნახოთ ან აირტეკი ვნახოთ, ან იო ვნახოთ. გავიგოთ. მეორე ჩელენჯის გამოგადგება უეჭველი. მითხარი რა, ბოლო ფასი შენით. $1000 გაგიფორმე. მე გადავიხდი იმის ფულს. ხო, კაი ფასია, 3000 ლარი წერია. გამოდის 2.5-ვარი 2.6. 2 ცილინდრია, ნახეთ. ეს 2 ცილინდრიანია, წეგან ვერ არა, არ დააბრუნე. ვიცოდი. აი, ბიჭო, იმდენი რაღაც ახალი იყო ამ მანქანაში, რომ ჩვეულებრივი 0-ზე ვიტის ძრავია, შუაზე გადაჭრილი, ხო? რას ამბობ? აბა, ნაწილებიც თითქმის ყველაფერი. ეს არის ძრავი, ხო სულ? ხო, აბა, ნახე 2 სვეჩა აქვს. კარჩე, მოდი ვნახავთ ჩვენი მანქანას. შენ ნომერს ჩავიწერ მე რა და მაგის მხრივ დაგირეკავ რა. მადლობები, მაინც მართლა ძალიან მაგარი მანქანაა. წანეგითია შენ. ალო, ისენ? გამარჯობა, პაჯეროზე გირეკავ თუ სწორად ვირეკავ? კი ბატონო, ისენ? მე რაც ვნახე განცხადებაში, სავალი ნაწილი ეწერა და ხიდები ეწერა. რამე მაგის გარდა არის კიდე რამე? არა, მაგის გარდა ხიდი. მოდენგან. ძრავი რომელია? 1 და 8 არის თუ 2 და 0? 2 და 0-ია, რესტაინგის ძრავი. 2 და 0. GDI გამოფორმულია აქ? და GDI სისტემა აქვს მაგას? კი, GDI სისტემა. GDI სისტემა? მითხარი საით ხარ და გამოვალთ ვნახავთ რა, თუ ადგილზე ხარ. დაახლოებით 15 წუთში ვიქნები მანქანა. всё, ჩვენ ერთი ნახევარი საათი დაგჭირდება. კაი ზმაო, მადლობა. დროებით. კარგი დროებით. Так, შევხედოთ. მე სიმართლე რო გითხრა, მგონია რომ რაღაც ზაღლის თავი არის დამარხული მაგ მანქანაში. და რაღაც პრობლემა აქვს კიდე. ბიჭო, ეგ ხო ის ზოგადად მასია. ბალკასთან მაგარ უჟანგდება ყველაფერი რა, წინა ბალკასთანაც, უკანა ბალკასთანაც. კიდე რულაოვის პრობლემა აქვს ხოლმე, რომელიც ხდება 400 ლარი. ხო. და იო არ მინახია თუ აპკატკაზი არ არის რომ არ ბოლავდეს. რომელი იოს არ ბოლავს 4000 დოლარი ღირს. ორკანიანი ფუძვირე თუ ოთხკანიანი? ოთხკანიანი. ორკანიანი ძალიან სკუპსკუპა. და უკან ადგილი არ აქვს. უკან ადგილი ვაფშე რა აქვს? ორკარიანს? ხო. აი, თენგიზა ვერ ჩარჯდება და ვერ გადაგვიგებ. არა, მოიცა, სნექები და რაღაცები რომ წავიდე. აი, ეგრე კი იქაც. ხო, всё, ოკეი. თავი შენთვის ეგ არის. პაჯეროსაც მოვადექით, მაგრამ ეს მანქანას თუ არ გამოდგა, დღეს უკვე დაგვაბნელდება და ხვალ კიდე აირტეკის ნახვა მოგვიწევს. ჩვენ კიდე ხვალ მიტოვებულ სოფელში გვაქვს წასვლა დაგეგმილი და დროც აღარ დაგვჭობ აქტიურად. ჩერნიშვილის 25. ბიჭო, სიტი არ არის. გეთქვა. ანუ გადა. ეს ლურჯია ბიჭო ამ ხელა პატრაშკებზე. თეთრი არისო ბიჭო. არა, რა იქნება. ბიჭო, მე ეს მანქანაც თეთრი მეგონა, რომ მივედი და თეთრი რო დავინახეთ, მე რეკრემის ფერი აღმოჩნდა. ბიჭო, აი თეთრი არ არის? ხო, თეთრია. ხო, მაგრამ ეს მეორე მანქანა. ალო. აი, აქ ვართ მოვედით. აი უკან, აი X-ი რო დგა ის არის. ოკეი. მაგის ბამპერი არის $1200. 1800 დოლარი ღირს. ოპა. ბიჭო. ბუბუ. ფარია ესეთი რაღაცები უნდა დავიმახსოვროთ. კაპოტს ავხდით. так, ქარხლოთ არის ეს მარცხენა საჭიანი ეს? არა, ბიჭო. გადატანილი აქვს საჭე? რულს ხო არ ითრევს? აიცა. ბიჭო, ზაშიტნიკი აქვს. რკინის უდგა ზაშიტნიკი. არა არაფერი არ არის. აი ამე. ოპა, პილნიკის გახეული აქვს, всё.
აღწრეული აქვს ბაბა მანქანას. რო დავქოქოთ გავიაროთ, არის ვარიანტი. აკუმულატორი ხო ძე აქვს? ფასი გამახსენე. 1800. კაი. და კაპოტის ამოსაწევია გაფუჭებული, ხო? შენ კი $1200 გინდა, მაგრამ მე წავიღებ $1800, მე იყიდი $1200. ხო, ნოზერია რაღაც. ერთ მის ანახე. დავკითხოთ. აბა ეს. აუ, რა უნდა კითხო? ლოქი და რაღაცეები ციმციმებს ეხა აქ რა. ესე უნდა იყოს და ანუ ჩოლო დეში ჩავაგდო. ეგრე უნდა იყოს ABS-ი ანთებს უფრო. ოკეი. დათი. აქვე გავუვლით პატარა წრეს დავარტყოთ. კარგად არის მაშინ გადადანილი. იმიტომ რომ ამ მარჯვნივ აიღე თუმცა ეხა თა როგორ არის ცი რული რო გადავთ ერთ ხარეს მეც იღებს მეორე ხარეს სოფას. ბიჭო, ესე ვერ ვატყობ ეხა საი რომელიმე მხარეს მიაქვს თუ არა? არა, აი ნახე უნდა მაგრამ ეხა ახრიტინოს. იმენა პაკრიშკების ხმა. არა, ეგ ვიცი რომ პაკრიშკების ხმა უნდა ახრიტინოს რა. ხო. კაი, მოიცა რა ვქნათ მითხარე? აი იქ გაიარე. ოკეი. და აი ქვიშაზე აუხვიე წინ. ხო. და ერთი 20-ით რო წახვალ დაატორმუზე და ნახე რა წინა აქ. ხო ABS-ი მუშაობს, რა აი გინდა ქვიშად მით დაატორმდება. ABS-ი ატრაკებსო. არა ბიჭო მუშაობს პროსტანტებს. პროსტანტია. კარუკას დარტყმული. ეხა აი ეგ უნდა მეთქვა ზუსტად. კაი, კარუკაზე შეგვიძლია წავით უწუნოთ. აი ეხლა კიდე დაარტყა, წინაც ურტყავს უკანაც. ფარი, პილნიკი მართლა გახეული აქ. ჟანგები ვერ უყურეთ. აქ ცოტა. კაი. კარუკა უტყავს, ხიდებს ისეც პრობლემა აქვს, სავალნატილზე პრობლემა აქვს. ეხ შემთხვევით სავალნატილზე ვერ ვიპოვე ვერაფერი, მაგრამ ეთქო პაკრიშკები გვატყუებს. ხო, ნუ რა ვიცი თვითონ თქვა და ესე შემოწმებული აქვს, ეხა ტყილა არ გვეტყოდა ამას. ეწევა? ეს არის. აია. გავსპირტო თუ არა და იქ. აზარი არა. ამას არ მოგცემს. $1200. ანუ კითხვა რაღაცეები რო ჭირსო, მაგისას დავაკლებო. ხო. მაგრამ არ მოგცემს, შანსი არ არის. კაი, იტოქში უნდა ვიბაზროთ. მოკლედ. წინა ხიდი გვინდა? და ავტომატ კარუკა უტყავს ცოტა. კარუკაც უტყავს. წინაც უკანაც. ცოტა დაგვიყო აქეთ რა. ჩვენს კაი ხალხი ვართ, რა ვიცი. YouTube-ზე რაღაცებს ვიღებ, დავდივართ ხოლმე, რა ვიცი. ჩვენ გვაქვს კონკრეტული ბიუჯეტი. პირდაპირ გითხრა, რაც შეგვიძლია მაქსიმუმ გადავიხოთ. ეგ არის $1200. ვიცი რომ მაგ ფასებში ეს მანქანები არ დევს. ეგაც მესმის, მაგრამ მანქანა რაღაცების რო გასაკეთებელი აქვს, ეგაც თემა არის. ხო და მაგ ფასში თუ გაგვატან, ჩვენ გადავიფორმებთ. ეხლა ხელში აგინებენ. მოკლედ, მოდი ესე გავაკეთოთ, 1500-ად გაგატანთ ამ მანქანას. 1200-ად ცოდვა. არა, ჩვენ სიცოცხლეა, მაგრამ 1300 და მიყვავს. ანუ პირდაპირ გეუბნები, ყურე, მე ვამატებ თანხას. 1200 ქონდა მაქსიმუმი. რა? დაგიმა $100. $1300 და 3 ლარი. მეტი მართლა არ გაქვს. ოღონ მართლა კაი მანქანა. აუ, ეგ არ უნდა მეთქვა. ცუდი მანქანაა, მაგრამ ჩვენ კარგად უყურებთ ამ მანქანას და 1300-ში გაგვატანი და მართლა მიყვარს. კაი, მოკლედ ეგრე ვქნათ. всё. მადლობები, ძმაო. ამას გადავიღებთ აქ ტიკეტ, თუ არ გეჩქარება, მე დაგირეკავ, მე გადავაფორმოთ. всё? ეგ არის. მართალია ნახევარი მანქანა მომსპარია ტექნიკურად, თუმცა მართლა ძალიან მაგარ ფასად გამოგვატანა. ალაგ-ალაგ ისაც იგრძნობა რომ სავალი ნაწილი თავისთვის ცხოვრობს და კუზოვო თავისთვის, მაგრამ როდის იყო ჩვენ სირთულეებს ვნებდებოდით. ზუსტად ასეთი მანქანა გვჭირდებოდა ჩვენი მისიის შესასრულებლად. ოპა. ვიტო, რა მხედა სივრცე აქვს წინ? წინ ანუ ხო? პატარა სივრცე აქვს, ბაზარი არა უკან, მაგრამ წინ იმენა საკაითო სივრცე აქვს. ესეთი შეგრძნება მოხდა. დიდ ჭფში ბიჭო, ეგ ნახე აბა, ეს კუზოვო რო ცალკე დადეს, იგრძნობ თუ არის. ხო. აი, ეხა გრძნობ? ხო, როგორ ვერაგზო, თვლები წინ მიდის და კუზავ დადის. ჩემი კაი. ავგონის გაკეთება არ შეიძლება. იმიტომ რომ 1-2 კინაღამ არ მოკვდი, გაზი ეთიშებაო რომ მეუბნებოდა. 1-2 კინაღამ არ მოკვდი? ხო, ანუ ვიღაცის გასწრება რომ მინდოდა. და 3-4 მერე დაიბრიდე თუ რა მოგივიდა? არა, მე აღარ ვასწრებდი მასე ექსტრემალურად რა. გაზის პედალი გეთიშება რა, რომ გაუყრი ბოლომდე და აგრანჩენიას თუ დაარტყა და სიჩქარე არ შეუცვალ, გაზის პედალი ითიშება. ხო არა და ტოვებს სტრეჩზე. აუ, რა ცუდი შეგრძნება იქნება ეხა წარმომიდგენ. ორ ტრაილერს რო გაასწარი, მესამეს ასწრებ და გაზი გაგეთიშა. და გაზი გაითიშა. ხო. ჩემი კაი. ხედავს რა. როგორი რესკია.
აიშ დავასკდით ბიჭო. მოიცა მოისანელა. აუ მე ვასებარა. გაგახსენდა ბავშვობა. კაი ბიჭო. ბიჭო, აი დაიწყო წინ ხიდებში რაღაცაება ციმციმე. წინა თლების ციმციმეს ბიჭო, მწვანით ვერ ხედავ, ვისყვით ლა ციმციმეს და. არის. აქ უკანა ხიდია ჩართული. ეხა მარტო, ეხა უკანა ვირუშები ვართ? როგორც ვიცი კი. დაუშვათ, რომელიმე ხიდს დაენძრა. სისტემა მერე მუშაობს? წინას რო დაენძრეს მარტო უკანათი ვივლით. მანქანაში ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ უზაოდ ცალკე უნდა წავიდეს და საბურავებით ცალკე. ამიტომ ხვალ თუზმოტორში გავივლი და გადავამოწევ რაღაცებს სანამ დროა. მოკლედ, ისევ თუზმოტორში დავბრუნდით. რადგან გრძელ და რთულ გზაზე მივდივართ, ხიდის თემა უნდა შევამოწმოთ. დასოლებული არის თუ არა, რამე პრობლემა აქვს თუ არა და სავალი ნაწილიც ვნახოთ ბარემ რა, იმიტომ რომ იქიდან ჯერ ევაკუატორი თუ მოვიდა, ეგ სასწაულია და იქიდან მერე ევაკუატორით თრევა და ვიდეოს გაფუჭებას ჯობია აქვე ვნახოთ ყველაფერი. აქვე გეტყვით რომ პაკელოს ზეთი არა მარტო ძრავებში გამოიყენება, პაკელო ძალიან აქტიურად მუშაობს დიფერენციალის, გადაცემათა კოლოფის და მსგავსი კომპონენტების ზეთების გამოშვებაზე, ასე რომ თუ აკლია ზეთი ან რამე პრობლემა აქვს, პაკელოს ზეთს ჩავასხავთ ბარემ აქაც. კონდა რამე? ორმუზების პრობლემა აქვს რაღაც. ტორმუზის პრობლემა მართლა ძალიან ცუდად ატორმუზებს. საჭი გადატანილი ხო არა მაგრამ? კი, გადატანილია. კი. ცუდად ამას რა თქმა გავუკეთე. ხო. ტორმუზის იმას ვერ მოაგვარებით. აქეთ ახალია კალოთქები. სუპორტები მაინც უნდა დამუშავდეს კარგად. ხო. რომ შედარებით გამოსწორ. ერთი ეს მითხარი საჭეს რო გადაიტანენ რატოა პრობლემაა ეგ? ვეღარ არ ნაწილიებს ასე რომ ვთქვათ, ჟიტკოს თანაბარ. ოკეი. კიდე გვაინტერესებდა სველი იყო თუ არა, იმიტომ რომ ვითხრეს რომ რაღაც პრობლემა აქვსო. შავია წინა. ხო. რაზატკაც შავია. ხო. ოდნა მაქვს აი ძალიან მნიშვნელოვნად გამოტანილი ეს რაზატკის ძაა. კი ბატონო. ერთადერთი ესე იგი ტორმუზების პრობლემა რჩება. ტორმუზების პრობლემა წინა. ოკეი. ნუ ჯერჯერობით სავალალო ისეთი არაფერი. ყუმბარის სპინინგი რო შეიცვალოს რომ ყუმბარ არ გამოჩნდეს. დანარჩენი ტორმუზი მოგვარდება და მანქანა სიო, შვენიერ. ოკეი. საკმაოდ შორი გზა გვაქვს გასავლელი. ამიტომ სოკარში გამოვიარეთ, პრემიუმით გავავსებთ მანქანას, გემრიელ ყავოსაც დავლევთ და შემდეგ ჩვენ ლოკაციაცას მივადგებით. სადაც უნდა დავტვირთოთ ჩვენი პაჯერო კროკოს სნიკერით. და სიმართლე რომ გითხრა, რადგან ქალაქში უკვე ამდენი გაიარა ამ მანქანამ, ნელ-ნელა ცოტა იმედებიც მეძლევა, რომ სოფლამდე მაინც ჩაგვიყვანს. უნდა რუჩნაით მივუჩა. არ გინდა ბიჭო გაჩერდით. უნდა გადავარდეს მანქანა. ფაქტიურად შეგვიძლია ბაგაჟნიკი გავავსოთ. ორი ცალი კროკო დაეტევა ზუსტად. ეს არ ამოდის. ბრაკი შემოგდენას. და პირდაპირ იმებს დავუწყო. ძალიან არის. ამას არებული რე? ბიჭო, იოა. საწყობში აგვირჩიეს კროკოს ყველაზე გემრიელი სნეკები. ეხლა პაჯეროს გავავსებთ, რამდენი სნეკით ჩაეტევა და პირდაპირ საქართველოს ანტარქტიდისკენ დავაწვევით. რესკათ არ უნდა დაატორმუზო შენ. ნახოთ. აი ესე. ეგას. აი კეთე. სიო, მადლობები. კი, კაც, ხოძე ვართ. ან შესაძლოა გზაში გავარკვეთ რა. ვის შეხვდება ჩვენი სნეკები. dobrien გზაობა. რაც უფრო უახლოვდებით ტამბოკვას, მით უფრო იმატებს თოვლი და მით უფრო მაშინებს ეს გზა. რადგან ამ პაჯეროს ოფროუდის საბურავები კი უყენია, მაგრამ თოვლში საერთოდ ვერ ივლის. ამიტომ იმედი მაქვს, რომ სულ ასეთი გაწმენდილი გზა დაგვხდება ბოლომდე. просто რამხელა თოვლია ამას შეხეთ. აქ ნახე რა ხდება ჩემი კარი. ამას შე მანქანაზე მაღალია, ბიჭო. იაპონიაში რო თხრიან ხოლმე თოვლს და მანქანები რო დადის. კი. აი ერთი ეგ მაქვს ნახე. აი ამ ჯიპით. აი აქ ავალთ. ეხა ამაზე რა პასუხს ელოდები რა უნდა დაგიკომენტაროთ. შენადი. მოკლედ ეხა ვართ ჩვენ წალკას გამოვწვით იმ სოფლამდე, გვაკლია დაახლოებით 20 კილომეტრი. გზა უფრო და უფრო ცუდი ხდება.
მაგრამ მშრალია. თავარია სადმე გაჩერება არ მოგვიწიოს და მანქანამ არ გვიმთხოვნოს. ერთი უდაბნო გავაძრეთ, მაშინ ძალიან საინტერესო. წინა სერიაში რო ვიყავით და ეხა ვართ საქართველოს ანტარქტიდაზე. გამარჯობა კაკო. მოკითხვა კაკოს აქედან. ჯოეგეთ იდეა გაჩნდა რომ ყველა ვიდეოში რასაც ვიყიდით მანქანებს რაღაცა თავის სახელი დავარქვათ. ეხა ეს ახალ კალიფტულია და ესეთ მაგრიშკები უდგა შეგვიძლია ფონჩხა დავარქვათ. ფონჩხა რატო? ბიჭო, საიდან გააზრე ფონჩხა? ტარაკნები როა და ფონჩხებიან ტარაკნები როა რა. პატარა და მაღალი რა. ფონჩხაზე მე როგორ წარმოვიდგენდი, იცი, როგორი ტიპია? ცოტა ტვინის ბურღველი რო არის, სტრაფი რო არის და ეგეთი როჟა რო არა და გაიობი როა. ხო, აი ბიჭო, ამაგანას რამდენად შეეფერება არ ვიცი, მაგრამ სტრაფი და რაღაცა, იმიტომ რომ ცეღარ კინაღამარ დავიხოცეთ. აი რაღაცა გაკოლული გზა არის იქეთ, ნახე. და მან გინდა რომ ჩაუხვიოთ. აი აქ, აი აქ ნელა და აი აქ ჭირდება მარჯვენა. სად ბიჭო, ეს ჩავიდეთ? ჩიმდა. და შენ ამბობ რომ ესე უნდა წავიდეთ? წინ და სხვა შემოსავლელი არ არის? ესე უნდა ჩავიდეთ. დარწმუნებული ხარ რომ ეს გზა აი ეს რაც მიდის ბოლომდე მივალთ? მე ვერ ვიტყოდი რომ დარწმუნებული ვარ, მაგრამ ბიჭო, ეგრე უნდა წავიდეთ. შენ ხო იცი რომ მე მანქანას ვერ მოვაწვევი და შენი მოსაწვევი უნდა იყოს. ჯეგ მეღურა ხარ ისე? ხო. კაი, მიდი, წავაცით. რაც არის. არ ვიცი რამდენად კაი გზაა ეს. და ამოსვლისა შენ საბურავები დაბერე, ხო? საბურავები ცოტა გადავბერე კი. ცოტა გადაბერა. 2 და 5-ებზე დააყენა. აი თუ რა მე დავუშვებ. ბიჭო, წინ რა ხდება, ნახე. მაიცა, ერთი წამი, გაჩერდი, მოიცა, ნახო. ბიჭო, ხო სწორედ მივიდივარ. წინ რა ხდება, ხედავ? ბიჭო, ამ გზაზე შენ წამომიყვანე და რა ვიცი? ეს რა გზას გავს, იცი? ხალხი რომ მიდის და ვეღარ ბრუნდება, იმ აგზას გავს ზუსტად. აქ რო შებინდება იმ თებიდან კანიბალები ამოდიან. ფილმში როგორც არის, ხო იცი? აი ეგ რამეზე თუ დაგვენძრა მანქანაზე, აქ ჩვენი გადამრჩენელი არავინ არ იქნება. ინტერნეტი გვაქვს. ამ მომატრიაში რომ დავპოსტოთ. სუდად იჭერს. მაპი აჩვენებს რომ სწორად მივიდივართ. მაპი იმასაც აჩვენებს რომ აქ ტბა არის. აი ეს ტბა არის. სუ თეთრი რო არის. ხო. ნახე, ოკათი რო წამოსულიყავით, ოკა იმდენად ვიწროა, რომ მან გავეტეოდით მაინც არის. ჯერ ერთი ცუდი იდეა იყო ვაფშე მაგ ოკის დათრევა და კიდევ აი გადაგათქმევინე. ეხა მეორე ცუდი იდეა იყო აი ამ გზაზე გადმოსვლა. ამის საბურავ შეხედე? ოფროუდი საბურავებია რა გინდა? შენ გონია რომ ამ საბურავით ეხლა იმ თოლში ვივლით? ნუ კი, ზაფხულებს ხო ჯობია მინიმუმ. ზაფხულებს ჯობია, მაგრამ ეს არის ეგოს დაკმაყოფილება საბურავი უბრალოდ. კაი, მოდი წავიდეთ. ოღონდ, თუ სადმე გავიჭედეთ, შენ აწვევი. მე ამ ფეხით ვერ მოვაწვევი. არა, მე კი მოვაწვევი, მაგრამ აშკარად ცუდი იდეა იყო აქ გადმოხვევა. აი, საჭესთან მევზივარ და ეხლა ის არაფერი თუ შენზი ხარ საჭესთან, ეხა წავედი. მიდი და დაგეწევი. ტენგოს მივა. როგორ არის ტენგო? ორი საათი თუ არა ჩაგადავიდა ფეხები დამიშვედება ბიჭო. ტენგის როგორია? წალკის ტალახი. საით გავიქცე არ ვიცი. და 1 საათი ტუალეტში და სუფთად გადასულიყო. ჯერ იმდენად მაგრად დავდივართ რომ ხიდებს ავთავ. მაიცა. კუთხე კი არა ეხა რამეს არ გავეკრო ჩვენ, თორე აქედან ვერ გამოგვაწროს გუგუ. ბაზე ხო არ გადავიდი გაკენილზე? ბაზე თუ გინდა შენ გადადი ფეხით და მანქანით მე დაგეწევი თუ ჩავარდი. ესაც წამომიყვანე და თუ რაც უფრო უახლოვდებით სოფელს, მით უფრო თოვლის სიმაღლე იმატებს.
ნაწილი თან ყინულია და პაჯერომ ამიტომაც გვერდულად სიარული დაიწყო. პირველად ხდება, როცა გვერდულად სიარული კარგად არ მოქმედებს ჩემზე, რადგან ნელ-ნელა ვხვდები, რომ მოჭიდება საერთოდ ვკარგავთ. ვეუნებოდი ამ ვაჟ ბატონს გავიჭედებით მეთქი და არ ჯეროდა. ჩემი კაი. ის რა არის, ხო ისი Pump my ride რა არის, exhibit-ი გავიჩითე იმე. აი. ამოსათარებები არ გავხდით. მიდი აბა ვაშე დონაც თუ დამარტყავ. დავაი. დავაი. რანაირი დრიფტერი შენახარ. აქ რა უნდა თქვა, რას ვაკეთებ არასოლა. ბიჭო, მომისმინე ერთი წამი. შეუშავ ესევე ენც. ეხა უკანა ბლოკირებას ვერ ჩართავ მარტო? უკანა ბლოკირებას და დისკებიან. არაფერი არა. Yo. Pajero-თი დონატები ვერა. ბლოკი უნდა უკან. ან ჩასვარგება უნდა. გეყოფა ეხა მაიმუნობა, წავედით. გაშრაზე. ბიჭო, ვერ დავდი რა? არა, უკანა ხიდით ვერ დავდი. ასე დიდრო ბიჭო, ორნახევრები რომ დაბერე საბურავი ბაზარი. დასაფუში ბაზარია. დელივერი გაიჩიტა. და სოფლმოდის. ეს ერთი გზაა ვითომ აქამდე მიმავალი? არა, იქით ჩელის ნიუ-იორკიდან შემოსვლელე. ტამბოკაში შემოსვლისთანავე უცნაური შეგრძნება მოაქვს. სახლების უმეტესობა ისეა ჩაფრული თოლში, რომ ხვდები დიდი ხანია არავინ არ ყოფილა აქ. მანქანების იგივენაირად არის თოლში მიტოვებული. დღისით ყველაფერი რიგზე ჩანს, თუმცა ღამით წარმომიდგენია როგორ შეიცვლება აქ სიტუაცია. სახლის დონე ნახე, მოიცა ერთი ნახე. ცუგო, მოდი. საჭმელები არ. ცუგო, აბა შენიცი და მოგვიკითხე აქაურები. ჭარბი. დავაი. სათვალის ძალიან მაგრად გავიკეთე ამასობაში. სახლებიდან ბილიკებიც არ არის გამოყვანილი, რა უცნაურია. ეს სოფელი ხო დასახლებულია და გამოვიარეთ მარტო ორი სახლი იყო გაკვალული, რომ ამ შედიოდნენ და გამოდიოდნენ. ყინულის გეიზერები, კერძო ტერიტორია, შესვლის საფასური 10 ლარი. თუ გინდა იქიდან რომ წამოვალთ, მე შევიაროთ. შევიაროთ. სოფლის ბოლომდე გავედით, ცოტა უიმედო თუ არა, რადგან არც ერთი ოჯახი არ შეგვხვედრია გზაში. ერთ-ერთ სახლს მივადექით, სადაც ფეხით გაკვალული გზა ჩანდა. ველოდეთ და საბოლოოდ გაკვირებულებმაც გამოგხედეს. ალბათ არც ისე ხშირია აქ უცხო ადამიანების გამოჩენა. ძაღლები არ გჭამ, მე უკვე კაია. თქვენ აქ ცხოვრობთ ისე? კაი, მოდი მე მოგცემ იქეთ რაღაცას. მოიცა ძაღლებმა თუ არ შეგჭამეს. რუსულად ძალიან ცუდად ვაპარაკობ. აი ძალიან. ნახე, ჩვენ რა გვინდოდა რა? ეს არის კროკოსნექებია და აქ კროკოსნექები არ მოდის რა, ვერ აწვდიან და გვინდა რომ უბრალოდ აქ ვინც ცხოვრობს, არა, ვერა. და ნახე, უბრალოდ მინდა რომ საჩუქარი იყოს. საჩუქარი როგორ არის რუსულად? პადარკა. და. ხო. ეს შენ ძმაო. მადლობა. ესეც. აი ესეც დაითრიე, გემრიელი წვენებია. გინდა მოგეხმარო, შეგატანინებ იქამდე. წამ. რაო, ცუგო. რაო. აი ესეთი ძველი სახლია. ხის.
გამარჯობა. გამარჯობა. საჩუქარი მოგიტანეთ უბრალოდ. ხო არ მიწყენთ? აი, წვენებია. მოიცადე, პარუსკი ეტა, ნაპიტოკ. Подарок, просто подарок. Спасибо. Большое спасибо, Маглуба. Спасибо, большое спасибо. Как вас зовут? Богос Чивчан. Богос Чивчан. Თქვენ? Гвар. Гвар? Да. Окей. Это мостки. თქვენი შვილია. სი. დასტანი. До свидания. Яу, чук. Большое спасибо. არაფერს. კარგად იყავთ. აქ რასაც დავაკვირდი, მიუხედავად იმისა, რომ მე რუსული ძალიან ცუდად ვიცი, აქაც იგივე პრობლემაა, რუსულად ვერ საუბრობთ. ჩვენი ერთი მისია შესრულებული. ეგ არის, ბიჭო, მე ვერ გადმოყევი, იმიტომ რომ ძაღცაკ ჩემთვის ფეხი მოჭმული. მართლა? ის ერთი აგრესიული იყო და მაგით უარ გადმოვიდა. ხო, ის აგრესიული მეკითხებოდა, ბუბუ ხო არ არის, ვაკო ჩამოსულიო და. არა მეთქი, აქ არ არის თქო. აქ სავარაუდოდ გაზი არ არის, მე მგონი. დენი კი აქვთ. დენი აქვს. წყლის პრობლემაც იქნება, იმიტომ რომ უნდა დაგვტოვოს ეხლა. წეგან მარტო ფლატი იყო გამული და არ ჩასდა თოში. კი, სადღაც რო შეიძლება. ეხლა მეც დავაკვირდი, რომ სახლები არის როგორ დატოვებული, იცი? ამოჭედილი აქვთ ფანჯრები და მავთულ ხლარტები აქვთ გამული, რომ აი აქ ისაც იყო გაფენილი, ნახე? სარიცხიც იყო და ეხლა გვაქვს ორი ვარიანტი რა. ან კროკოს მისიას ვასრულებთ, ან მოგვიწევს ერთი თვე უფასოდ კროკოსთვის მუშაობა. ხერო, ნახე, აი აქ შალზე დავუძოთ და წავიდეთ. ხო, გამოვლინდა ნახავ. ბიჭო, ხომ არა, იქნებ წასულები არიან. არა, არ წასულები, ბოტებიც უწყვია და სარიცხი თეთრეული აქვს გაფენილი. აი გამოვიდა ქალბატონი. ხო. ბავშვია პატარა და. ხო. ეხლა გიცნობს კიდე. ეს შენ. რა ქვია შენ? გორ? Хорошо. ესე შენ. ხო არ გინდა მოგეხმარო? მაგრამ ძაღლი ყავ იქით. იკმინება? კუსაეცა? საბაგა კუს. ოკეი. და? ოკეი, всё. მაშინ მადლობა და აბა კარგად. პაკა. ნახე რა როჟა. შეიტანა სახლში. ბიჭო რა მაგარი გაწია ხო? ღერო რა მიდიოდა? ხო, იცინებოდა და ქართულის არცოდნის გამო კინაღამ კინაღამ ხეროს ფეხი მოზვრა. ბიჭო თან მაგარი აგრესიული ძაღლი ჩანდა, ეგრევე სტოიკა დაიჭირა. ყველაზე აპასნი ძაღლი, იცი როგორ? აი კიდე აქაც. აი ჯეკაც არის აქ და. აი ჯეკაც აქ არის. ხო. გამარჯობათ. ქართული იცით? ცოტა. Опа! Как вас зовут? Богос. Мне Александр. Это просто у нас спонсор такой. И они хотели, чтобы здесь подарок. Ро, гагвичукебина, подарки сделать. Спасибо большое. Больше ничего. Спасибо вам большое. Мадლობა, ძალიან კიდე. კარგად იყავით. Ах, ჩემი რუსული რა ვთქვი. ნეტა სკოლაში მესწავლა. აქ დაახლოებით ეხლა რო წარმოიდგინოთ, აი 5-6 სახლს გამოცდები. მაგის მერე ერთი ოჯახია მხოლოდ. Hello. Привет. მოდი. აი პატარა რო ვიყავი. კაკრას მეუნებოდნენ დიდი ბიძები რო დაგიძახებენო. არ მოხვიდეო. ვაიმე ბავშვი რა კაცია. ხედა. ამას ორი უნდა გავატანო, მაგრამ როგორ და ვერ დაიჭერს. ხერო წამოიგმე ორი ყუთი. რა კაცია. გამარჯობა. ვაიმე, დიდი მადლობა. აშოტი? ვა, რა ტიპია. სუშენია. მოიცადე? თქვენ დაგიდებთ ამას, რო? არაფერს. ძალიან დიდი თქვენ აქ ცხოვრობთ ისე სულ? კი, აქ ცხოვრობ. მოდი ჩაარტყი, მოდი. არა, ცხენია, არა უშავს. კარგად იყავით. ალბათ ბუბუ ჩვენ ვართ ერთ-ერთი პირველები, ვინც ამ სოფელში ესეთ რაღაცას აკეთებს. იმიტომ რომ უკაცრიელ სოფლებში ცოტა იშვიათია რა ესეთი ამბები რა. საინტერესო არის იმის გამო, რომ ნახევარზე მეტმა მოსახლეობამ ეს ადგილი მიატოვა. რთული პირობების გამო ძალიან რთულია აქ გაძლება. გაზი არ არის. ეხლა შენ წარმოიდგინე ჯერ კიდე ამინდები
ეხა თბილია, ანუ ცოტა გამოკეჩდა და რამდენად რთული პირობებია აქ და აი გაგანია ზამთარში, აი ნოემბერი, დეკემბერში აი რო სუთოვს დრიფტი ჩემოვიდა ძმა. არა, ხიდი მეჩა. ოპა. შენ დარწმუნებული ხარ, რომ ივლის ეს მანქანა აქ? დალში ჩართე. დავაი. ხრით просто. დაბლა ჩავდივართ. ოგეუნებოდი ეს საბურავი ვერ ივლის თხა. აი, აცალე. გაი გულით გურძნობდი რომ ეს მომენტი დადგებოდა. თოლში გავიჭედეთ. ნუ კარგი ისაა რომ სოფელში გავიჭედეთ და ახლო-მახლო ალბათ ვინმეს ვიფოვნით ვინც დაგვეხმარება მანქანის ამოთრევაში. თუმცა წინა ხიდს ისეთი ხმები აქვს, სადაცაა უნდა გაიჭედოს და წინა საბურავები დაბლოკოს. ეს რომელი ჩარტი ხა? აცა. ყველაფერი გადმოწია. ოპა, წავედით. რას წავედით თან? ბუბუ მთხრელი. ბუბუ აკოპების გამჭრელი. ვინმე უნდა ვნახოთ რომ ამოგვათრიოს. თორე აქ მოგვიწევს გათეინება. რაღაც აუყურებ, მოაწეკი. რას მიყურებ, მოაცივი. აი ზარილცის გადაღება მინდოდა ერთი წამი. აი, აჰა, იტრიალებს. ჩართე ხა, ვედე რაღაცა აქეთ იქეთ, რავი. დაიცა. მამის შიმშილი. ვაფშე ძურა არა. უკნიდან მოაწექი, აბა. ამოსათრევია, ბუბუ. ღრმად ჩავდივართ უფრო. ამოვათრიოთ. დელიკა დაუბათ. გადაობა რა არის, იცი? ჩვენ ხო აქ გავიჭედეთ. საჩუქრების გაგზავნა გვინდოდა იმ ხალხისთვის, მაგრამ იმ ხალხს თავიანთი პრობლემები აქვთ აშკარად. ანუ ისინიც გაჭედილები არიან სავარაუდოდ და ისინი ხო ეჩალიჩებიან რაღაცას და ჩვენც აქ ვეჩალიჩებით, უბრალოდ ბუბუ ეჩალიჩება და თხრის და მე მჯერა რომ ცოტა ხანში ჩინეთში ჩავა. ბუბუ აღარ გინდა აზრი არა აქ ოხედავ. ოდნავ რომ გააკრევინოთ, ბუბუ მიეგაზი. ჰო. კაი. ო, მადლობა დიდი. გაიხარე. კაი, ძალიან არ შეხვიდე მაშინ. ვეცდები. მაგრამ გაჩერება მაინც მოგვიწევს. ბიჭო, ხო, მაგრამ იქ სხვა არის უკვე. აცალე ხა უკან წავიდე. მეგონი რომ თხრის. არა, წეგან უხიდოთ წავედი და მაგიტო იყო ეგ. აჰა. შენ არის თოლის პრინციპი, ჩემი კაი. აი. ისევ გავიჭედეთ, ბუბუ. ბიჭო, შორს ხო არ წასულა ვინც ამოგათრია. არანაირი აზრი არა. იმიტომ რომ მაგარი პაკრეშკები დგაო, ეს ვიყიდოთ, ოკა გვიყიდა. რა ოკა ბიჭო, შეხედეთ თოლს რა ხდება აქ, რის ოკა ჩემი კაცი. მე ვერც გადმოვალ დაჟე. წადი ჩააბითავდა. აჟე ვერც გადმოვალ. ბიჭო, მე მინდა რომ ის ბავშვები გავახარო რა. აი მე არ მინდა ის ბავშვები რო გავახარო. ჩემი ეს მიყოფილა. მე იცი რა სობრალებ ამ ყველაფერს. აი კრეშკები რო ზედმეტად არის დაბერილი. ნუ ეგაც არის კი. ონცუ, მე ვფიქრობ. ბიჭო, ესე ფაქიზად რამე არა ის რო არის ფლობოდა, აბა ნახე ნაკვალები. ბურანის ნაკვალები. ხარა გააფუჭა გზა. ძალიან ფაფუკი თოვლია და მაგის ბრალია. აუ, ამი დიდი სიამოვნებით ვიცურავებ. აი იქამდე უნდა მისულიყავით, რომ მანქანამდე რა და ვერ მივედით. ბიჭო, ნაკვალები რო იყო რა, მეთქი ამ საბურავით როგორ ვერ უნდა იაროს, ხეროს არ შეეული. თოვლის საბურავი, თურმე ნახე რისი ნაკვალებები ყოფილა. მოზუმე რა, სურო პაკრეშკა. კაია? ო, ის დიდი უფრო გამოათროს. ეს გადაიღე თენგის. არის. კაი, ეხა გაწევს. ოპა. ეგარ. სიო. მადლობა დიდი, ძალიან გაიხარე. ჩემი კაი, რა ბრძოლა გადავიტანეთ. ეს მადლობა. კარგად, გაიხარე.
ჯერ რაღაცაზე უნდა შევთანხმდეთ, რომ ჩვენ იქ აღარ შევდივართ. მაგაზე ვდებთ პირობას. ბიჭო, შევიდეთ იქ, ოღონდ ამას თხოვოთ, რომ შეგვიყვანოს რა. დაუდოთ უკან კროკოსნეკები და შევიდეთ იქამდე დაუტოვოთ. ჩვენ მოვიტანეთ ამ სოფლისთვის საჩუქრები. Ладно, ქართულად ცოტა. Кай, попитаюсь по-русски. У нас подарки для этого жителя. Да. Мы хотели, чтобы вот там люди есть Это и не сделать. жители. Они Не не жители? жители. А. Они из другой деревни. А, Вот окей. в машине здешние жители, дети есть вот здесь, женщины есть. Где? Вот в машине сидят. А, это жители. Жители этой деревни. Подожди. Одна Подожди. доченька. ეგრევე საქმე მოგვარდა ძმო. წამო. გამარჯობა. საჩუქრები გვაქვს პატარა რა ესეთი. კროკოსნეკები არის და ბავშვებს მივცემთ. დაიჭირე. აი, თქვენს გავმართვით. მეც მაბარაკა. გასინჯეთ. გავამართვით. всё, ყველას გვეყოფა. მადლობა დახმარებისთვის კიდე, ძალიან დიდი. გაიხარეთ, აბა კარგად. გაიხარეთ. სად გადმოდის? просто ხო არ გადა. ოიმე ჩემი კა. იმენა არსად არ ჩერდება, ხო? ბიჭო, კონტენტისთვის ხომ მაგარი იქნება, ჩვენი ოსროს ზედ გადავატაროთ. Хорошо. ბიჭო, სად გადავდივართ? ჩემი კა. ცოტა მიუდგომელ ადგილებში ვარიგებთ რა კროკოს და ოპა, ცოტა გავიჭედეთ. დავთამაშე. აი წონა შეეთ. ოპ. აწია თვალი ჰაერში. ცოტა მძიმეები ვართ. რას გონით და გადავხდეთ. ვაი. ზაჩით. ამა წავიდა. მადლობა. გაიხარე, ძალიან დიდი მადლობა. წავედით თენგის. აუ, ეგეთი დიდი სიამოვნებით ვირბენ. ერთი ესეთი გვინდა. არა, ორი ცალი გვინდა. ბიჭო, ხო არ მივიდეთ იქამდე. გაჩერდი ბიჭო, სად უნდა მივიდე შენ კარგად. წავედით. წავედი, ზად მინდა ეგა. კიდე გვინდა ვინმე ვიყოთ. ვინ შეხვდა მოკლედ ყველას დაურიგეთ რა. ბიჭო, მე მაგრად გამიკვირდა რომ ამ საბურავმა თოლში ვაფშე ვერია რა. შენ კიდე იძახთი რომ არა ივლისო. ედაო. მე ვამბობდი რომ ეს საბურავები ვერ ივლის თქო, პლუს მაგას ხერომ 2.5 ეტაპერა თბილისიდან გამოსვლისა საბურავები 1 და 6-ებზე ეყენა და დაშვებულია. და მე ბუბუ ორჯერ შეერჭო თოლში და ორჯერ შარჭა. მანდ მაინც ვერ გადავიდოდით, უეჭველი ვიცოდი რომ ვერ გავივლიდით. ანუ რა შედიოდი მეორედ მე? ბიჭო, გულით მინდოდა რომ იქამდე მივსულიყავ და გულით ჩემო ბუბუ მე იმდენი რამდენია. პაპას ეყოლება შვილიშვილები და ხო, გადაიტანე და მიეცი ხა. გამარჯობა. რაღაცა მინდა დაგიტოვო საჩუქარი შეიძლება? Грузинский или русский? У нас есть подарок, просто для вас, если можно. Если у вас есть дети или кто-нибудь? Вот. Можно на машину поставить? Окей, давай на машину, просто. Как вас зовут? Георгий? Отлично. Не Александр. Опа. Очолебить. გადავიღეთ. ესე просто საჩუქარი იყო რა. მადლობა გიორგი და იმედია თქვენს შვილებს და შვილიშვილებს გაუხარდებათ. всё, ეგ არის. იქით ბატებიც ყავდა. ჰა? ბატებიც არიან იქით. თუ არ მიხვალ გადაიღეთ, ნახე რა საყვარლები არიან. ბატები კი არა. ჩვენ მოკლედ, ჩვენი მისია შევასრულეთ. შევასრულეთ საკარგო. ამ სოფელში ვინც კი ნახეთ, ყველას დაურიგეთ. კი. ეგ არის. წარმატებით დავასრულეთ, ასე რომ კი. კროკოსთან ჩვენ შევულებთ ვაგრძელებთ თანამშრომლობას და კროკოს პროდუქცია უკვე აქაც არის. გასინჯავენ და შემდეგ ალბათ უკვე კროკო შემოიტანს აქ იმედია. თუ არა და ჩვენ გამოგზავნოს ხოლმე. ჩვენ მივლით ხოლმე და დავარიგებთ აქ რა. არხი უნდა გამოიწეროთ. ბუბუსაც თავისი არხი აქვს. თუ გევასებათ ავტოკონტენტი და შევხვდებით ჩემი ბლოგში. დროებით.